ვაშინგტონში ჩtildeo ატლანტიკურ მალიანსმა 75 წლის იუბილე აღნიშნა. ბოლო სამიტი წინა შეხვედრების მსგავსად წარიმართა არარეალური დაპირებებით, პროგნოზებითა და სანქციური გაფრთხილებებით. აქტიურობდა უკრაინის ლობი კიევის ნატოში შეყვანის მიზნით. სავარაუდოდ თავდაცვითი ალიანსის გამოყენებით ნატოს წევრების, განსაკუთრებით ამერიკის რუსეთ-უკრაინის ომში ჩაბმაზე. ამაში ყველაზე ძლიერი მხარდაჭერა მოდის ბალტიის ქვეყნებიდან, თუმცა აღსანიშნავია, რომ ვითომ ანტირუსეთუმე ოფიციალურ ბალტიელთა ქორ ვაჭრობა პუტინთან მორიგ ჯერზეა მხილებული. ევროსტატის ანგარიშის თანახმად რუსეთში ექსპორტით ბალტიის სამივე ქვეყანა ლიდერობს. ნეოკოლონიალისტურია ის მახინჯი ნარატივი, რომ თურმე დასავლეთის აქტორების ფარისევლობას ამხელ ამ დროს პრორუსი ხარ. ასეთი მდაბიო შეფასებით ასეულობით მილიონი ადამიანი ევროპაში თუ ამერიკაში, რომელიც ფლიდ ლიდერებს სამართლიანად აკრიტიკებს, კრემლის მესიჯ ბოქსშია. ამგვარი მდაბიო და ხეპრე ვითომ დამუნათებლების კლასტერის ვიცით. გრანტების გამო ყველაფერზე წამსვლელი უსამშობლო არსებები. და უბრუნდეთ ნატო სამიტს. ვაშინგტონშიც მოკავშირეები უკრაინას და საქართველოს ნატოში გაწევრიანებას დაპირდნენ. თუმცა, როგორც ამერიკელი მემარჯვენეების ერთ-ერთი ფლაგმანი გამოცენოა, American Conservative აღნიშნავს, სამიტზე გაგრძელდა თაღლითური დაპირებები. დასკვნით კომუნიკეში აღნიშნულია, რომ უკრაინის გზა ალიანსში გაწევრიანებისკენ არის შეუქცევადი. თუმცა არაფერი ვარაუდობს, რომ პროცესი დაჩქარდება. მოკავშირეებს შეუძლიათ წლები გაატარონ დამატებითი პრესრელიზების გასავრცელებლად, რომლებიც დაადასტურებენ, რომ კიევის გაწევრიანება შეუქცევადია და მაინც არაფერი კეთდება. ბოლო შეფერხების ერთ-ერთი ახსნა არის ის, რომ როგორც ჩანს, შენიშნეს, რომ ზელენსკის ხელისუფლება იმდენად კორუმპირებულია, რომ მისი სამხედრო ალიანსში ჩართვა თუნდაც დასავლური ცივილიზაციისთვის საფრთხის აღსაკვეთად არა მიზან შეწონილი. ევროპელი და განსაკუთრებით პრაგმატულად მოაზროვნე ამერიკელი ექსპერტების შეფასებით, კიევი უნდა გამოირიცხოს, რადგან ამერიკის ან ევროპის უსაფრთხოების ინტერესებში არ შედის უკრაინის გამო ომი ბირთვული შეიარაღების მქონე რუსეთთან. უკრაინის ნატოში გაწევრიანების დაპირება მოსკოვს კონფლიქტის მოგვარების მცირე სტიმულს აძლევს, რადგან ბრძოლის გაგრძელება საუკეთესო საშუალება საბოლოო წევრობის თავიდან ასაცილებლად და უკრაინის დასაქუცმაცებლად. იმის მიუხედავად, რომ რუსეთ-უკრაინის ომი შესაძლოა იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი აქტუალური საკითხი ნატოსთვის, ალიანსის მომავალი ასევე მოითხოვს ყურადღებას. როგორც დასავლელი ანალიტიკოსები აღნიშნავენ, შეერთებული შტატების ოფიციალურმა პირებმა უნდა დაიწყონ მზადება ევროპის მიერ შემუშავებული და მართული განახლებული თავდაცვის სისტემისთვის. ვინც აკვირდება ამერიკის ევროპის მთავარ მედია საშუალებებსა და ანალიტიკოსებს, იცის, რომ ნატოს ამჟამინდელი მთავარი გამოწვევებია ომის მოგვარება უკრაინაში და ნატოს შემდგომი მომავალი ფართომასშტაბიანი გლობალური გამოწვევების ფონზე. ნაცსექტის მორიგი ცრუ პროპაგანდა, რომ უკრაინის გაწევრიანება უმთავრესი პრიორიტეტი ნატოსთვის და საქართველო თითქოს მიატოვეს, ისეთივე ყალბია, როგორც გზავნილი მომაკვდავ ავაზაკ სააკაშვილზე. ამერიკაში არამხოლოდ მემარჯვენე ფლანგის პოლიტიკური აქტორები მოითხოვენ, რომ მეტი დაცულობა შეერთებულ შტატებს, ზომიერი საგარეო პოლიტიკა ინტერვენციონიზმის გარეშე და ევროპულ უსაფრთხოებას თავად ევროპამ უნდა მიხედოს, რაც სხვათა შორის პრეზიდენტ მაკრონის ინტერესებსაც ემთხვევა. არჩევნებში პოლიტიკური ჭრილობების მიღების მიუხედავად, მაკრონი 2027 წლის გაზაფხულამდეა პრეზიდენტი და მას სურს დატოვოს ევროპული ძალაუფლების იდეა რეალობაში. პარადოქსულია, რომ ამერიკის სავარაუდოდ მომდევნო პრეზიდენტის ტრამპის საგარეო პოლიტიკის პროგრამა ემთხვევა მაკრონიზმს. დასავლეთში მიმდინარე პროცესებზე უნდა დავაკვირდეთ და ვენდოთ დასავლეთის მეინსტრიმ მედია საშუალებებსა და ანალიტიკურ ცენტრებს და არა შარახვეტია კოლექტიურ რომან გოცირიძეებსა და მისნაირ ჩამოწერილ ნაც პოლიტიკანებს.